მონაცემთა დაცვის ინსპექტორის საქმიანობის შესახებ მთავრობა დაადგენილებას აქვეყნებს. თანამდებობას ღია საზოგადოება საქართველოს დირექტორის მოადგილე თამარ ქალდანია შერჩეული. ინსპექტორი უფლებამოსილების განხორციელებისას დამოუკიდებელია და არ ექვემდებარება არცერთ ორგანოს. მას რაიმე სახის ზემოქმედება ან მის საქმიანობაში ჩარევაგი აკრძალულია და კანონით ისჯება. რა მოცანები აკისრია პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს და როგორ ხდება თანამდებობაზე მისი დანიშნა? კეთილ ლაცაბიძე მოგიყვებათ. საჯარო და კერძო დაწესებულებებისთვის კონსულტაციის გაწევა, მოქალაქეების განცხადებების განხილვა და საზოგადოების ინფორმირება. თამარ ქალდანის მთავარი მოვალეობა. ის დღეიდან პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორია და ინფორმაციას აპარატთან ერთად გააკონტროლებს. მოქალაქეთა განცხადებების განხილვა, თუ ისინი თვლიან, რომ მათ შესახებ მონაცემები არასწორად მუშავდება ან არაკანონიერად ან გარკვეული ხარვეზებით, ეგრეთ წოდებული ინსპექტორების შემოწმების განხორციელება, მონაცემთა დაცვის კანონიერების შემოწმების თვალსაზრისით, საზოგადოების ინფორმირება ქვეყანაში პერსონალური მონაცემების დაცვის მდგომარეობის შესახებ, მათი უფლებების შესახებ. ეს არის ძირითადი ფუნქციები, რითიც ვიქნებით დაკავებული. ამ თანამდებობაზე პრემიერ-მინისტრის ხელმოწერი დაინიშნა, თუმცა აცხადებს, რომ ანგარიშვალდებული არც ერთი უწყების მიმართ არ არის. ქალდანის კანდიდატურა კონკურსის წესით შეირჩა. აპარატის შექმნის აუცილებლობა კი, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსდება, წინა ხელისუფლების დროს მიღებულმა კანონმა განაპირობა. დაახლოებით 9000-ზე მეტი მიმდინარეობდა შერჩევა კანდიდატების, საბოლოოდ კომისიამ რეკომენდაცია მისცა ქალბატონ ქალდანს. ეს არის ახალი ინსტიტუტი. მისი არჩევა ჯერ კიდევ წინა პარლამენტის მიერ მიღებული კანონით გადაწყდა, მაგრამ არ იყო არჩეული ასეთი ინსპექტორი. განსაკუთრებული მნიშვნელობა და საჭიროება შეიძინა ბოლო პერიოდში პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაციების დაუცველობამ და პირად ცხოვრებაში ასეთმა უხეშმა ჩარევებმა. ინსპექტორის არსებობას მიესალმება, თუმცა მისი დანიშნვის წესი არ მოსწონს საპარლამენტო უმცირესობას. გიგი წერეთელი აპარატის დამოუკიდებლობის აუცილებლობაზე აკეთებს აქცენტს. თუ კეთესი იქნება, თუ კი მას მართლაც მეტი დამოუკიდებლობა ექნება და რაღაც სხვა ტიპით განისაზღვრება დანიშნვა, არჩევა ან შერჩევა. და ამის მექანიზმები არსებობს. თავისთავად დაქვემდებარება სახელმწიფო სტრუქტურაში ეს ალბათ რაღაცნაირად ავიწროებს არეალს მისი მოქმედების და გარკვეულ კონექტურას უქმდებარებს. ინსპექტორისა და აპარატის მიუკერძოებლობის საკითხი მნიშვნელოვანია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციისთვის. სულხან სალაძე აცხადებს, რომ აქამდე პერსონალური მონაცემების დაცვის ინსტიტუტი არ არსებობდა. მისი შექმნით კი მოხდება ინფორმაციის დამუშავება და რეგულირება. რაც შეეხება ომბუდსმენისა და ახალი ინსპექტორის უფლებამოსილებებს, იურისტის თქმით, მათი გადაკვეთა არ მოხდება. ინსპექტორი აქცენტირებული პერსონალური მონაცემების ინფორმაციის დაცვაზე, კონტროლის განხორციელება გარკვეულ ტიპის საქმიანობაზე. პირიქით შესაძლებელია, რომ გარკვეულ თვალს თუ კი ეს ორი ინსტიტუტი ეფექტურად იმუშავებს, მთელი რიგი პრობლემები, რაც დღემდე არსებობს პერსონალური მონაცემების დაცვის თვალსაზრისით, იქნას აღმოფხვილი და შემდგომში პრაქტიკისაგან გადაყიდული. თამარ ქალდანი ინსპექტორის თანამდებობაზე 3 წლის განმავლობაში იმუშავებს. აპარატის სრულად დაკომპლექტების შემდეგ ის პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ვიდეო მასალების განადგურების საკითხში ჩაერთვება და კომპეტენციის ფარგლებში იმოქმედებს.